Paraskevs, 23 საათზე. თამაშო მენის ადამიანები, ვინც 1000 ლარი უკვე მოიგეს. ხარია მხოლოდ ნათელას და ეხმება. ნულაილა ფული რა თუნდა. ბაკაში ზლობოდა. და შაბათს 20 საათზე. პრეზიდენტის ხსენებაზე ხალხს კარაკი უფრო ახსენდება ვიდრე გიორგი მარგველაშვილი. ვირაში ორჯერ. აი ხა თქვენ ხო გაქვს სახში პატარა გლაზოკები. მე მაქვს ესე დიდი გლაზოკი, რომ დააზარინებენ ზდა რო ვარ. გაცინე და მოიგე.